ეს ნამცხვარი მთელ ოჯახს ძალიან გვიყვარს და ხშირად ვაცხობ. აი ასეთი ფაფუკი ხილის პეროგის რეცეპტი უნდა გაგიზიაროთ. გარედან ფხვიერი ცომით და შიგნით ფუმფულა ცომით. მე მოვამზადე ატმით და მაყვლით. შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი ხილი და კენკრა. პირველ რიგში მოვამზადოთ ფხვიერი ცომი. თასში მოვათავსოთ 100 გრამი კუბიკებად დაჭრილი კარაქი. დავამატოთ 100 გრამ შაქარი, აქვე ვამატებ ვანილს და გავთქვიფოთ. კარგად უნდა გავთქვიფოთ, შაქარი უნდა გაიხსნეს და კარაქი ცოტა აფუძდეს. თუ აქამდე არხი გამოწერილი არ აქვს და მუდმივად საძიებოში ეძებთ რეცეპტებს, ეს ის მომენტია, რომ გამოგვიწეროთ. დავამატებ 2 კვერცხს. ჯერ ვამატებ 1 კვერცხს, გავთქვიფავ. კარაქი და კვერცხი კარგად უნდა შეერიოს ერთმანეთს, მერე დავამატებ მეორე კვერცხს და ამასაც კარგად გავთქვიფავ ერთგვაროვანი მასის მიღებამდე. დრო და დრო ნაპირები ჩამოვასწოროთ, რომ თანაბრად შეერიოს. ერთგვაროვანი მასის მიღების მერე ვამატებთ ფქვილს. დავამატებ 300 გრამ ფქვილს. ჯერ დავამატებ ნახევარს, ფქვილი უნდა დავაცრათ. ამ ფქვილზე დავამატებ 1 ჩაის კოვს გამაფხვიერებელს, რომელიც არის 5-6 გრამი. გავთქვიფოთ და ფქვილი კარგად შევურიოთ ერთგვაროვანი მასის მიღებამდე. მიქსერი გვერდზე გადავდოთ. გამოვიყენოთ ნიჩაბი ან ხის კოვსი. დავაცრათ ფქვილის მეორე ნახევარი. სულ დავაცარი 300 გრამი ფქვილი. გადავურიოთ ნიჩბით ან ხის კოვსით. უნდა მივიღოთ რბილი ცომი. შეგიძლიათ თასშივე მოზილოთ, მე გადმოვიტან დაფაზე და ხელით გადავზილავ. კვერცხის სიდიდიდან გამომდინარე შეიძლება 1-2 სუფრის კოვსით მეტი ფქვილი დაგჭირდეთ და გაითვალისწინეთ. სანამ მე ცომს ვზელავ, თქვენ შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ. მალევე ცომი გაერთიანდება და მივიღეთ აი ასეთი სტრუქტურის ცომი, რბილი ცომი, რომელიც ხელებზე არ ეკრობა. მე გამოვიყენებ თიხის 24 სანტიმეტრი სიდიდის ფორმას. შეგიძლიათ გამოაცხოთ ნებისმიერ ფორმაში. ცომი გადავანაწილოთ ფორმის ფსკერზე და ამოვიყვანოთ გვერდებზეც. დავაფაროთ და შევდგათ მაცივარში 20-30 წუთით მაინც. ჩვენ კი ამ პერიოდში არაჟნისგან მოვამზადოთ ცომის სუფლე. თასში მოვათავსე 1 კვერცხი, წიკვი მარილი, დავამატე შაქარი, აქვე ვამატებ ვანილს და კარგად გავთქვიფოთ. კვერცხი და შაქარი კარგად უნდა გავთქვიფოთ, უნდა გათეთრდეს. დავამატე 200 გრამი არაჟანი. მე მაქვს მაღალ პროცენტიანი, შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი პროცენტიანი არაჟანი. არაჟანს დავამატე 1/3 ჩაის კოვსის სოდა. შევურევ ერთმანეთში, მე გამოიყენე მიქსერის დაბალი სიჩქარე, შეგიძლიათ კოვზით ან ნიჩბით გადაურიოთ. დავამატოთ 50 გრამი დარბილებული კარაქი და ესეც კარგად შევურიოთ, ისე რომ კარაქი მთლიანად შეერიოს. დავაცრათ 50 გრამი ფქვილი. ფქვილს ყოველთვის ვაცრით. და ფქვილი რა თქმა უნდა გადავურიოთ, აქ ჯობია რომ მიქსერით შეურიოთ, რომ კარგად შეერიოს ფქვილი. შემდეგ დავაცრათ 50 გრამი სახამებელი. სახამებელიც კარგად შევურიოთ, შეგიძლიათ გამოიყენოთ 100 გრამი სახამებელი ფქვილის მაგივრად. უნდა მივიღოთ ერთგვაროვანი ცომი, უნდა იყოს აი ესე ცოტა მოთხელო. თუმცა კოვზიდან რო იღვრება, კვალს უნდა ტოვებდეს. ყოველთვის ვიდეოში დააკვირდით ცომის სტრუქტურას. მე გამოვიყენე ახალი მაყვალი, დავაყარე გემოვნებით შაქარი, წამოვადუღე და გავატარე საწულზე. მივიღე ასეთი ჯემი. შეგიძლიათ გამოიყენოთ მზა ჯემებიც ნებისმიერი ხილისა ან კენკრისა. ჯემი გავშალე ცომზე ზემოდან, დამჭირდა 200 გრამამდე ჯემი. ჯემს ზემოდან მოვაბნიე ცოცხალი მაყვალიც. დავასხათ არაჟნის ცომი და თანაბრად გადავასწოროთ. თუ აქამდე არხი გამოწერილი არ აქვს და მუდმივად საძიებოში ეძებთ რეცეპტებს, ეს ის მომენტია, რომ გამოგვიწეროთ. ჩვენ მუდმივად ვავსებთ ახალ-ახალი რეცეპტებს და აქ შეხვდებით ნებისმიერ რეცეპტს. სულ ესეთი 2 ატამი გავწვენი.
მაქს ასეთი ყვითელი ატამი, ორი ცალი დიდი ატამი საკმარისი იყო, გავწყვენი და დავჭერი. შეგიძლიათ გამოიყენოთ გარგარი, მსხალი ან სხვა ხილიც. ატამი მოვალაგე ზემოდან. ატამს უნდა მოვაყაროთ შაქარი, მე მოვაყარე ყავისფერი შაქარი. ფხვიერი ცომის გვერდები გადმოვკეცოთ მსუბუქად, აი ასე. ეს ფხვიერი ცომი არის რაღაც სასწაულად გემრიელი. წყვება წინასწარ გახურებულ ღუმელში 170-180 გრადუსზე 35-40 წუთი. თიხის ფორმას დასჭირდა უფრო მეტი დრო. შიგნითა ცომი აუცილებლად უნდა გამოშრეს და გამოცხვეს. ეს ჩხირზე უნდა შეამოწმოთ და აცხვეთ მანამდე, სანამ ჩხირი არ იქნება მშრალი. არა აქვს მნიშვნელობა, რამდენი დრო დასჭირდება. აი ესეთი ფუმფულა და არომატული ნამცხვარი პეროგი გამოგვივიდა, რომელიც გადმოვიტანოთ სეტკაზე. ფორმიდან სულადვილად ამოვიდა, ვფიქრობ ზედმეტია პერგამენტის ქაღალდს რო ვაფენ ხოლმე. ამოვატრიალე სეტკაზე და დავტოვე სრულ გაციებამდე. უკვე გაციებულ ზემოდან მოვაყარე შაქრის ფხვნილი წრიულად. გადმოვიტანოთ დაფაზე, დავჭრათ და დავაგემოვნოთ. ეს მომენტი ყველაზე ძვირფასია. არის საოცრად არომატული, შიგნით ფუმფულა და გარედან აქვს ფხვიერი ცომი. აი ასეთი ხილის პეროგი გამოგვივიდა, შუაში ძალიან უხდება ეს მაყლის ჯემი და მაღლიდან ატამი, თუმცა ნებისმიერი ხილის ვამზადებ და ყოველთვის ძალიან გემრიელი გამოდის. აუცილებლად მოუმზადეთ თქვენ ოჯახის წევრებს და ისი ამონებ. აი როგორია, ნახეთ როგორი რბილია, არის ძალიან, ეს არის გალეტივით, ეს არის ძალიან რბილი. აი როგორია. ძალიან რბილია. მე კითხვენ ახლა დაგემშვიდობებით დროებით, მალე ისევ შევხვდებით ახალი ვიდეოთი, იქამდე კი ბედნიერ დღეებს გისურვებთ. ვიდეო რეცეპტი თუ მოგეწონათ, ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, გააზიარეთ, დაგვიკომენტარეთ, ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ და არხის გამოწერა არ გამოგრჩეთ, ეს აუცილებელია ახალ-ახალი რეცეპტების მისაღებად. ჩვენ მუდმივად ვავსებთ ახალ-ახალი რეცეპტებს და აქ შეხვდებით ნებისმიერ რეცეპტს.